ეს არ არის ჩემთვის უცხო ადგილი. ჩემი დიდი ბაბუა იყო ლოტკინელი, ბებია გაიზარდა და მე გათხოვდა ქვევით. Amitom ეს ჩემთვის არის ემოციურადაც დატვირთული შეხვედრა და ამიტომ მიხარია რომ რაც კი ის სულ ხუთი შეხვედრა ჩავატარე და ახლა ტემპებს უფრო ავკრიბავ ამ ხუთი შეხვედრიდან ყველაზე მეტნი მოხვედით თქვენ ყველაზე მეტნი დაინტერესებული სახეები შემხვდით აქ ლოტკიზე და მე ამისთვის არ შემიძლია მთელი გულით არ გითხრათ მადლობა მაგრამ მარტო მადლობა ვერაფერი შვილია და ახლა მოდით ვილაპარაკოთ რას ვაკეთებთ ჩვენ ყველანი ოქტომბერში იმისთვის რომ ამ რაიონში მოხდეს ცვლილება. ამ რაიონმა დაიმსახურა ცვლილება. როგორც ყველა რაიონმა, მაგრამ ამ რაიონმა განსაკუთრებით თქვენი ძახით რომ ბებია ქემია გაზრდილი აქვს, რომელიც მერაბი არის აქ გაზრდილი. მე კარგია რომ გაზრდილი. და ჩვენ ყველას გვერდით ვიცით. ჩვენ რამდენჯერმე არის კი დამთავრდება, მაგრამ მეც ვბრძანდებოდი, როგორც თქვენ ბრძანდებოდი ერთი წამი. მეც ვბრძანდებოდი ეგრე, როგორც თქვენ ბრძანდებოდი. მე ვბრძანდებოდი ინგლისში. Da, მე მაინტერესებს ერთი რვა წელი, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ. იმათმა რამდენი წელი გამოიარეს, რომელსაც თქვენ იძახეთ. მე მაინტერესებს საქართველოს პრობლემა გაინტერესებს და გინდათ რომ გადაწყვეტოთ ეს რვა წელში. სოფლიოში გადაწყვეტილია ეს პრობლემა. მე თქვენ გისმენ. და მე არა, ერთი წამი ველაპარაკე. მე თქვენ გისმენ. მე იმ ოპოზიციას აწუხებდი, რომელიც იძახდა, რომელიც აწირდებოდა ის ტყუილები ხან ნაციონალურ პრობლემას ლაპარაკობდა. იქ არიან ლეიბორისტები და მე და თქვენ ვერ შევთავაზებთ. ამიტომ დამაცალე შევხვდე იმას, ვისაც უნდა მოგვიწევს. მაგრამ მაშინ მოიწევს. მე ჩემი კითხვა ხომ იყო? კი ბატონო, აი ეს მოგვარება შეიძლება. არავინ არ გითხრათ, რომ ამის მოგვარება არ შეიძლება. როგორ შეიძლება ამას მე თქვენ ყველა სიტუაცია ხო სხვადასხვა. დავჯდებით ერთ-ერთზე. მე არ ვიქნები კარჩაკეტილი მაჟორიტარი, რომელიც პარლამენტში არ მიდის, რომ თქვენი პირით ილაპარაკოს და თავისი რაღაცა კეთილდღეობის მოსაწყობად არის პოლიტიკაში და ვიღაცებს ეხმარება ის, ვინც მისიანია, ან ვინც მოწონს. ან შეიძლება ერთხელ აღარ მოეწონოს და ის რაღაცა დაუპირისპირდეს იმას. მე ყველას დეპუტატი ვიქნები, ვისაც ამ რაიონში აქვს ხმის მიცემის უფლება. ამიტომ შერჩევითობა ჩემგან არ იქნება. მე ის საბუთი არაფრისთვის არ მჭირდება გარდა იმისა, რომ თქვენი ინტერესები დავიცვა, ვიყო თქვენი რუპორი. ელემენტარული პრობლემები აქვს, არ იღვევა უფლებები. ადამიანს რო 2-3 დღე წყალი გიწყდება, ეს არ არის პრობლემა? ან მითხარით, რომ ეს არ არის პრობლემა და ყველა ცხოვრობთ ამ რაიონში? ძალიან დიდი პრობლემაა, წყლის პრობლემა. ანუ პატკოს არ გამოგიძახეთ, ეს არ ფიქრობთ იმას. წყლის პრობლემა, დაკანონებების პრობლემა, შუქის პრობლემაც ჰქონია. გზები, ცენტრი დაიგება და მე ესე ფერდობიანი ლამაზი ადგილი არის, ხო? სამართლის პრობლემა ხარ, ყველას ყავს თითო პატიმარი მაინც ოჯახში თუ არა ნათესაობაში. ვისთვის არის ეს პატიმარი და პროპორციონერი საჭირო? მათი გაგები. რო გონიათ რომ ხურებით უჭირავ ხარ მერე და რასაც უკვე 10 წელი მე ვიმუშავე პატიმრების უფლებების, პრობაციონერების უფლებების. 10 წელი ეს საქმეა, მე რაც კარგად ვიცი. მე ვიქნები მებრძოლი იმისთვის, რომ პრობაციონერი არ იყოს ხელისუფლების ხელში იარაღი
და ვიბრძოლებ პირობითი მსჯავრის ბოლომდე და მოკლევადაში გაუქმებისთვის. Პრობაციონერი არ უნდა იყოს ადამიანი, ვინც მინდა გაგიშვებ, მინდა არ გაგიშვებ. მომცემ ხმას გაგიშვებ, მომიგროვებ ხუთ ხმას, გაგიშვებ თუ არა შეგიშვებ ციხეში. Ბევრი ადამიანი, ვინც ამ რაიონში არჩევნებზე იბრძოდა, დღეს ციხეში ზის და უკვირს რატოზის ციხეში. ამიტომ სამართლიანობისთვის ბრძოლა თუ გინდათ, მე ვიცი რომ გინდათ და დადექით მაშინ ჩემს გვერდით დავდგეთ ერთად. ბიძინა ივანიშვილმა ძალიან ბევრი ფიქრა, ვინ გამოეშვა ნაძალადევის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად და მან პირველ პლანზე დააყენა სიდუხჭირე, ვინ იქნება გაჭირვებული ხალხის ერთგული განურჩევლად, ჩემიანი და შენიანის გარჩევის გარეშე და ვინ იბრძოლებს თავისი წარსულიდან გამომდინარე სამართლიანობისთვის. ეს ეხება პატიმარია სისხლია თუ ეს ეხება გართმევენ ბინას თუ სახლს, რომელიც ბაბუამ დაგიტოვა ამ ძირძველ უბანში, რომელსაც თბილისი ქვია. ამიტომ ჩვენ აი ეს სამართლიანობა ერთად უნდა აღვადგინოთ. რაც შეეხება აგერ ხანში შესულია ზოგი, ზოგი აგერ ბავშვები არიან, ჩვენ ვიბრძვით აი ამ ბავშვებისთვის, ჩვენი ასაკის რო იქნებიან გამთლიანებულ და სოციალურად სამართლიან ქვეყანაში რო ცხოვრობენ. მოხუცებს ვერც თავისი ოჯახი უვლის, იმიტომ რომ უმუშევრობა გამეფებული და თვითონ მოხუცმა, რომელმაც დღეს რახან მოხუცია, თავისი ცხოვრება საბჭოთა დროს გარლია და იქ იყო დაპირება, თუ ერთ ორგანიზაციაში იმუშავებდი, დიდი პენსია გექნებოდა, უშრომებდი, მცელი ცხოვრება ღირსეული სიბერე გექნებოდა. ეს პრინციპები დღეს, რომ მოხუც ადამიანს სჭირდება ღირსეული ცხოვრება, არის დარღვეული. ამიტომ ჩვენ პირდებით ამ მომრჩეველს და ბიძინა ივანიშვილმა ეს კარგად იცის, როგორ გააკეთოს, რადგან მატერიალური რესურსების მართვა მისი პირველი კომპეტენციაა ერთ-ერთი და აუცილებლად უნდა გადავხედოთ საარსებო მინიმუმს და პენსია იყოს ისეთი, რომ ყველა მიცხოვროს ღირსეულად. ჩვენ არ ვიძლევით ციფრებით ფუჭ დაპირებებს, რომელზეც მერე ვიტყვით, რომ ვერ შევასრულე, მაგრამ ეხლა ახალ დაპირებას დავდებ. ესეთი არ იქნება. თქვენ იმსახურებთ ცვლილებას. მე გთავაზობთ ამ ცვლილებას, როგორც დიდი განსხვავებაა ჩემსა და ამჟამინდელ მაჟორიტარს შორის. არის ბატონი, რომელსაც შეიძლება მოწოდეს ამჟამინდელი მაჟორიტარი. ეს დანაშაული კი არ არის, მაგრამ უნდა დამაცალოთ, რომ მე იმ ხალხს მოვესიყვარულო, ვისაც მე მომწონთ. თქვენ თუ არ მოგწონვართ, ძალიან ის არა რას არის სხვა ადამიანებიც, რომ აქვა უფლებები არ იღვევა. უფლებების დარღვევა ყველაფერი, ორი დღე რო წყალი არ გაქვს, ესეც უფლების დარღვევაა. ღირსეულად ცხოვრების უფლება არსებობს ესეთი საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ჩვენ გვეუბნევიან, რომ იცი რა, ეს დღე ჯერ თქვენთვის არ არის, იმიტომ რომ ჯერ რუსი დგას აქ, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ რუსი გავაძევოთ, ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ ძლიერები. აი ეს ძირითადი რაც მინდოდა მე თქვენთვის მეთქვა და ძალიან მინდა რომ გადავიდეთ დიალოგის რეჟიმში, კითხვა პასუხის რაღაც სატკივარი გაქვთ ინდივიდუალური, ყველა მითხარით, აქ არიან ჩემი წარმომადგენლები, თუ ინდივიდუალური ერთ-ერთზე შეხვედრა გინდათ, შტაბში ვარ დადიანის 104-ში, საიდუმლოს გაგიხელთ და ჯერ არ თქვათ იმ ბატონთან, რომელსაც ეწყინება. მე მინდა რომ აუცილებლად მოკლე ხანში აქ ლოტკინზე მე მქონდეს ოფისი, რომ თქვენ არ გიწევდეთ დადიანზე სიარული იმისთვის, რომ მითხრათ აი ეს გამჭირვებია და მიშველეო. აი ეს არის ამ წუთში ჩემი მიზანი, რომ თქვენთან ვიყო უფრო ახლოს ძალიან მოკლე ხანში.